ძვირფასო სულო, შეჩერდი ერთი წამით. ღრმად ჩაისუნდგე. თუ ეს მესიჯი იპოვე, ეს შემთხვევითობა არ არის. ეს იყო მოწოდება, ღვთიური ჩურჩული, რომელიც სწორედ შენ გეძღვნება შენი გზის ამ ზუსტ მომენტში. დღეს ანგელოზებმა, სინათლისა და უპირობო სიყვარულის მაცნეებმა მოიტანეს სიტყვა, რომელსაც შენი გული დიდი ხანია ელოდა. იგი შენამდე მოვიდა, რადგან სამყარომ თავისი უსაზღრო სიბრძნით იცის შენი ძალა, მაგრამ ასევე ხედავს იმ ტვირთს, რომელსაც ატარებ. მათ ნახეს შენი უძილო ღამეები, შენი ჩუმი ლოცვები, შენი ცხრემლები, რომლებიც ვერავინ დაინახა. და ისინი აქ არიან, რათა გითხრან, ჩვენ შენთან ვართ. შენი გამარჯვება უკვე გამოცხადებულია. ეს არ არის უბრალოდ კიდევ ერთი მესიჯი. ეს არის ზეციური დეკრეტი, დაპირება, რომ ტკივილისა და გაურკვევლობის ციკლი დასასრულს უახლოვდება. ცა შეირხა, რათა ეს შეხვედრა მოეწყო. ისინი სურს შემოგახვიონ მშვიდობის საბურველში, შეგახსენონ შენი ღირებულება და კვლავ აანთონ იმედის ნაპერწკალი, რომელიც შესაძლოა შენში ჩაქრობამდე მისული იყოს. იგრძენი მათი ყოფნა სწორედ ახლა, იქ სადაც ხარ. სიმშვიდისა და სერენობის ენერგია იწყებს სივრცის შევსებას, ამშვიდებს შენს გონებას და აჩუმებს სულს. ისინი გთხოვენ, რომ დაიშვა მიღება, რომ გახსნა შენი გული უშიშტად და ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე, რადგან ის, რასაც ისინი გთავაზობენ, არის გასაღები შენი გათავისუფლებისა და შენი ყველაზე ღრმა ოცნების აღდგენისთვის. სანამ ამ ძლიერ გამოცხადებაში შევალთ, გთხოვ შეუერთდე ამ რწმენის ნაკადს. დააჭირე მოწონებას ამ ვიდეოს, რათა ეს სინათლე სხვა სულებამდეც მივიდეს, ვისაც ისჭირდებათ. გამოიწერე არხი, რომ დარჩე კავშირში ღვთიურ წყაროსთან. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ააქტიურე შენი მიღების ენერგია იმით, რომ კომენტარებში ახლა მიზმო დაწერო, მე გახსნილი ვარ ანგელოზების გზავნილისთვის. როცა ამას აკეთებ, მხოლოდ შენი რწმენის გამოცხადება კი არა, არამედ ენერგიული კარიბჭის გახსნაც ხდება. მკაფიო ნიშანი სამყაროსთვის, რომ მზად ხარ მიიღო ის კურთხევები, რომლებიც უკვე მომზადებულია შენი ცხოვრებისათვის. გააკეთე ეს განზრახვით, გახსნილი გულით და იგრძენი კავშირის მყისიერი გამტკიცება. ახლა მოემზადე, რადგან მესიჯი, რომელიც შეცვლის შენს დღეს და შესაძლოა შენს ცხოვრებასაც, მზად არის გამოვლინდეს. ახლა სიჩუმითა და მოწიწებით მოусმინე იმას, რასაც ანგელოზები უშუალოდ შენს სულს ჩურჩულებენ. ისინი ამბობენ, შენ მზად ხარ გადალახო ნატლის კარიბჭე. რთული ციკლი, გამოცდების თავი, რომელმაც შენი რწმენა და ძალა უკიდურესამდე გამოსცადა, საბოლოოდ სრულდება. და რაღაც განსაკუთრებული, რაღაც ისეთი, რასაც შენი ყველაზე ფარულ ლოცვებში ითხოვდი, მოდის შენსკენ ზეციური კომეტის სისწრაფით. ისინი სურთ, რომ გაიგო ამ სიტყვების სიღრმე. გარდაქმნა, რომელიც მოულდის, არ არის მცირეცვლილება, არც ზედაპირული კორექტირება. ეს არის სრული მეტამორფოზა, შიგნიდან გარეთ განახლება. იფიქრებ ზიგზე თავის ბუმბულში. გარკვეული დროის განმავლობაში ის სიბნელეშია დაშლის პროცესში, სადაც ყველაფერი ნაცნობი ქრება. შესაძლოა შენც იგრძენი ასე, სიბნელეში, დაბნეულში, თითქოს შენი ნაწილები იშლებოდა. შენ დაეჭვდი, იფიქრე დანებებაზე, მაგრამ ანგელოზები ზეიმობენ ამ პროცესს. ისინი ზეიმობენ შენს სიმამაცეს დარჩენილიყავი ბუმბულში, რადგან სწორედ ამ ადგილას იქსოვებოდა შენი ფრთები ღვთიური ოქროს ძაფებით. ეს მოჩვენებითი გაჩერების პერიოდი სინამდვილეში იყო წმინდა მზადების დრო. თითოეული გამოწვევა იყო გაკვეთილი, თითოეული ცხრემლი განწმენდა, თითოეული დახურული კარი ღვთიური გადამისამართება უფრო დიდ და დიდებულ გზაზე. ანგელოზებს სურთ, რომ შეწყვიტო წარსულზე სინანულით ან ტკივილით ყურება. შეხედე წარსულს მადლიერებით, რადგან სიბნელეში გამოვლენილი ძალა გახდა შენი კვალიფიკაცია იმ სინათლისთვის, რომელიც მზად არის აეფეთქო შენ ცხოვრებაში. ნუ ებრძვი ცვლილებებს, რომლებიც ახლა ხდება. ეს შეიძლება იყოს ადამიანებისგან დაშორება, კარიერის ცვლილება, ცხოვრების ახალი პერსპექტივა. ყველაფერი მიიღო, რადგან თითოეული მოძრავი ნაწილი ფრთხილად გადაადგილებულია ზეციური არქიტექტორების ხელით. ისინი წმენდნენ შენს ცხოვრებას, რათა ააგონ რაღაც გრანდიოზული, რაღაც ისეთი, რაც პატივს შენს ღვთიურ არსს. ისინი ამბობენ, რაც მოდის, გაცილებით დიდია ვიდრე ის, რაც დარჩა უკან. გაიმეორე ეს შენს გონებაში.
იგრძენი ამ სიტყვების სიმართლე შენი სხეულის ყოველი უჯრედის ვიბრაციაში. სამყარო არასოდეს წაგართმევდა რამეს იმის გარეშე, რომ გაცილებით უკეთესი არ მოემზადებინა შენთვის. ტკივილი, რომელიც იგრძენი, ამაოდ არ ყოფილა. ის გახდა სასუქი კურთხევების ბაღისთვის, რომელიც მზად არის აყვავდეს. შენ მოგიწოდებენ ახალი არსებობის დონეზე, მეტი სიმშვიდის, მეტი მიზნის, მეტი სიუხვისა და მეტი სიყვარულის დონეზე. საფარი შენ სამყაროსა და სულიერ სამყაროს შორის ახლა უფრო თხელია ვიდრე ოდესმე. შენ უფრო მგრძნობიარე ხარ, უფრო ინტუიციური, მიაქციე ყურადღება ნიშნებს, განმეორებით ციფრებს, ბუმბულებს შენს გზაზე, მუსიკას, რომელიც რადიოში ჟღერს და პირდაპირ შენთვის გზავნილს ატარებს. ეს არის ანგელოზები, რომლებიც გიძღვებიან, გაჩვენებენ, რომ სწორ გზაზე ხარ. გარდაქმნა მხოლოდ დაპირება არ არის, ის უკვე დაიწყო. კარიბჭე შენს წინ არის. ღრმად ჩაისუნთქე და გადადგი პირველი ნაბიჯი. შენ მარტო არ ხარ, სინათლის არმია შენთან ერთად მიაბიჯებს. იმ დროს, როცა გარდაქმნის დაპირება შენი სულის სიღრმეში ისმის, ანგელოზები მეორე გზავნილს გთავაზობენ, შესაძლოა ყველაზე მნიშვნელოვანს. ისინი გთხოვენ, რომ ენდო. მათ იციან, რომ ნდობა არის ის საძირკველი, რომელზეც შენდება სასწაულები. ენდო მაშინ, როცა გზა ნათელია, ადვილია, მაგრამ ნამდვილი რწმენა, ის რწმენა, რომელიც მთებს ამოძრავებს, სწორედ გაურკვევლობის შუაგულში ყბავის. ისინი გთხოვენ ენდო ღვთიურ დროს, რომელიც ყოველთვის სრულყოფილია, თუნდაც ჩვენთვის, ადამიანებისთვის ხანდახან მეტისმეტად ნელა მიედინებოდეს. ისინი ჩურჩულებენ შენს გულს. მაშინაც კი, როცა ყველაფერი ინგრევას გავს, დაიმახსოვრე, ჩვენ დაუღალავად უმუშაობთ ფარდის მიღმა. რასაც შენ ქაოს ხედავ, ჩვენ გადალაგებად ვხედავთ. რასაც შენ დანაკარგად გრძნობ, ჩვენ გათავისუფლებად ვხედავთ. წარმოიდგინე ახლა ზეციური გუნდი, სინათლის ანგელოზები, რომლებიც შენს სასიკეთოდ მუშაობენ. ისინი ალაგებენ შეხვედრებს, ასწორებენ შესაძლებლობებს, სწორ ყურებში ჩურჩულებენ შენ სასარგებლოდ. ისინი გადაადგილებენ ნაწილებს შენი ცხოვრების დიდ თავსატეხში, რათა ზუსტად საჭირო დროს საბოლოო სურათი გამოჩნდეს ისეთი დიდი და მოულოდნელი კურთხევით, რომ ყველა ლოდინსა და ტკივილს აზრი მიეცეს. შენი ერთადერთი ამოცანაა ამ პროცესში შეინარჩუნო ნდობის ვიბრაცია. როგორ? შეავსე შენი გონება იმედიანი აზრებით, მოაცილე ყურადღება პრობლემებს და გადაიტანე ის იმ გადაწყვეტებზე, რომლებსაც ჯერ ვერ ხედავ, მაგრამ უკვე არსებობს სულიერ გეგმარებაში. სწორედ ამიტომ ახლა ისინი განსაკუთრებულ თხოვნას გიკეთებენ. ისინი სურთ, რომ შენი ხმა შეუერთდეს სამყაროს სიმფონიას, რათა გამოაცხადო და მოითხოვო ის, რაც შენს ღვთიურ უფლებას ეკუთვნის. სადაც არ უნდა იყო, ღრმად ჩაისუნთქე. იგრძენის შენი საკუთარი ძალა და განაცხადე ხმამაღლა მთელი შენი არსებით. თუ ვერ ამბობ ხმამაღლა, განაცხადე გულში, მაგრამ იგივე ინტენსივობით. თქვი, მე ვიღებ კურთხევებს, რომლებიც სამყარომ ჩემთვის მოამზადა. იგრძენი ამ ფრაზის ძალა, როცა მას აცხადებს, ცვლის შენს ენერგეტიკულ სიხშირეს. შენ გადიხარ მსხვერპლის მდგომარეობიდან და იკავებ ადგილს, როგორც თანაშემქმნელი შენი რეალობისა. ეს სიტყვები უბრალოდ წინადადება არ არის. ეს არის დეკრეტი. ეს არის შენი ოფიციალური ნებართვა, რომ ანგელოზებმა დააჩქარონ შენი კურთხევების მოტანა. შენ ხსნი სიუხვის, განკურნების, სიყვარულისა და მშვიდობის გარიბენს. გაიმეორე კიდევ ერთხელ, თითოეული სიტყვით. მე ვიღებ კურთხევებს, რომლებიც სამყარომ ჩემთვის მოამზადა. ასე რომ, შენ სურვილს ადარებ ღვთიურ ნებას და მთელიცა იწყებს მოძრაობას, რათა შეგასხას პატივი. გჯეროდეს, შენი კურთხევა უკვე შენი სახელით და მისამართით არის. უბრალოდ განაგრძენ ნდობა, საუკეთესო ჯერ კიდევ გზაშია. გარდაქმნა უკვე გამოცხადებულია. შენი ნდობა არის გასაღები და ახლა ანგელოზები გიჩვენებენ, როგორ უნდა იარო ამ ახალ ციკლში. ისინი არ გთხოვენ დიდ ნახტომებს ან სასოწარკვეთილ ქმედებებს. მათი გზამკვლევი ნაზი, სიყვარულით სავსე და ძლიერია. ისინი გიწვევენ პრაქტიკაში გამოიყენო შთაგონებული ქმედება. შთაგონებული ქმედება არ იბადება შიშისან შფოთვისგან, არამედ შინაგანი მშვიდობისა და ღვთიურ კავშირში ყოფნის ადგილიდან. ეს არის შემდეგი ლოგიკური ნადიჯი, რომელიც ბუნებრივად გრძნობ, რომ უნდა გადადგა. ძალის ხმევის გარეშე, თითქოს ბუნებრივი დინება იყოს. იმისათვის, რომ ამ გზამკვლევს აღყვე, პირველი ნაბიჯი, რომელსაც ისინი გთხოვენ, არის.
იყო კეთილის საკუთარი თავის მიმართ. შენ გაიარე ბრძოლები, რომლებიც ცოტამ თუ იცის. შენ წამოდექი დაცემის შემდეგ, რომელიც სხვებს დაანგრევდა. დადგა დრო, რომ შეწყვიტო თვითკრიტიკა და განსჯა. შეხედე საკუთარ თავს ანგელოზების თვალით, რომლებიც ხედავენ შენ სინათლეს, შენს გამძლეობას და შენს ღვთიურ სილამაზეს, თუნდაც შენი ნაკლოვანებების შუაგულში. აპატია შენი შეცდომები, რადგან ისინი იყვნენ შენი უდიდესი მასწავლებლები. განთავისუფლდი დანაშაულისგან წარსული გადაწყვეტილებების გამო. მაშინ გააკეთე საუკეთესო, რაც შეგეძლო, იმ ცოდნით, რაც გქონდა. და იგივე სიძლიერით იზეიმე შენი გამარჯვებები, თუნდაც უმცირესები. იზეიმე გამბედა, რომ დღეს საწოლიდან წამოდექი. იზეიმე პატარა დავალება, რომელიც დაასრულე. იზეიმე ღიმილი, რომელიც უცხოს აჩუქე. ყოველი ზეიმი აღამაღლებს შენს ვიბრაციას და კიდევ უფრო გაერთხმებს მადლიერების და ღირსების ენერგიასთან. ანგელოზები ასევე გახსენებენ, რომ შენ ხარ მთესველი. შენი ცხოვრების ეს ზუსტი მომენტი არის ნოყიერი ნიადაგი, მომზადებული და კურთხეული. ისინი გიწვევენ დარგო ის თესლები, რაც ყველაზე მეტად გსურს მოიმკო. რა გინდა გამოავლინო? მეტი სიმშვიდე? მაშინ დარგე სიჩუმის, მედიტაციისა და მიტევების თესლები. მეტი სიყვარული? დარგე თვითსიყვარულის, სითბოსა და თანაგზნობის თესლები. მეტი კეთილდღეობა? დარგე მადლიერების თესლები უკვე არსებულისთვის და გულუხბობის თესლები, თუნდაც შენი დროით ან ერთი კეთილი სიტყვით. ნუ იფიქრებ, როგორ ან როდის მოვა ნაყოფი. ეს ნაწილი შენი საქმე არ არის. შენი ამოცანაა მხოლოდ დარგო რწმენითა და წმინდა განზრახვით. ენდე რომ ცა თავისი ანგელოზთა არმიით წყავს თითოეულ თესლს ღვთიური მზის შუქით და ზეციური მადლის წყალით. შენი მცირე შთაგანმულებული ქმედება, როცა სიყვარულით კეთდება, აახტიურებს უზარმაზარ კოსმიურ ძალას, რომელიც შენს სასიკეთოდ მუშაობს. ამიტომ დღეს ღრმად ჩაისუნთქე და უკავშირდი შენს გულს და ჰკითხე. რომელი არის შემდეგი სიყვარულის თესლი, რომელიც შემიძლია დავრო? პასუხი მოვა, როგორც ნაზი ჩურჩული შენს ინტუიციაში. მიღყევი მას, ეს არის გზა. ძვირფასო სულო, მოვედით ამ გზავნილის დასასრულს, მაგრამ ეს სინამდვილეში არის ახალი თავის დასაწყისი შენთვის. იგრძენი ენერგია, რომელიც ამოიღვიძა. იგრძენი მშვიდობა, რომელმაც დაამშვიდა შენი გონება და იმედი, რომელმაც გაათბო შენი გული. ეს არის მტკიცებულება ანგელოზთა ყოფნისა შენს ცხოვრებაში. ისინი აქ იყვნენ შენთან ერთად ყოველი სიტყვის განმავლობაში და მათი მისია იყო გადმოგცენეს სიყვარული და განახლების გზავნილი. სანამ დაემშვიდობებიან, ისინი ტოვებენ ბოლო და მარადიულ შეხსენებას, ჭეშმარიტებას, რომელიც გთხოვენ, არასოდეს არავითარ შემთხვევაში არ დაივიწყო. შენ ღმად, უპირობოდ და მარადიულად ხარ საყვარელი. არაფერია ისეთი, რაც ამ სიყვარულს შეამცილებდა. ის არის შენი არსი, შენი ღვთიური უფლება დაბადებიდანვე. ატარე ეს ჭეშმარიტება როგორც ფარი ეჭვისა და მარტოობის წინააღმდეგ. ამ წმინდა მომენტის დასამოწმებლად და კურთხევების ენერგიის შენს რეალობაში დასამაგრებლად, ანგელოზები გიწვევენ ბოლორწმენის განცხადების გაკეთებას. შედი კომენტარებში და დაწერე მთელი შენი სულის ძალით. მე ვენდობი ანგელოზებს და ვიღებ მათ კურთხევებს. თითეული კომენტარი ამ სიტყვებით ხდება აგურის მსგავსი დიდი რწმენის კედლის მშენებლობაში, სინათლის ეგრეგორი, რომელიც გვამაგრებს ყველას. როცა წერ, იგრძენი რომ ხელსაწერს შენს ნდობის ხელშეკრულებას ღვთიურთან, სიყვარულისა და კეთილდღეობის შეთანხმებას. და თუ ამ გზავნილმა შეგეხო გულს, ნუ შეინახავ ამ სინათლეს მხოლოდ საკუთარ თავში. გაუზიარე ეს ვიდეო იმ ადამიანს, ვისაც უყვარხარ, მეგობარს, ოჯახის წევრს, ან ვიღაცას, ვისაც შეიძლება ზუსტად ესჭირდება დღეს. იყავი შენ ანგელოზის ხვის ცხოვრებაში. უბრალო გაზიარებამ შეიძლება გახდეს პასუხი ვიღაცის ლოცვაზე. არ დაგავიწყდეს დააჭირო მოწონებას თუ ჯერ არ გაგიკეთებია, რადგან ეს გვეხმანება უფრო მეტი იმედის თესლი გავფანტოთ სამყაროში. და რა თქმა უნდა, გამოიწერე არხი, რათა ერთად გავაგრძელოთ ჩვენი გზა. მივიღოთ ზეციური გზავნილები, რომლებიც წარმართავს შენს დღეებს, კვირებსა და მთლიან ცხოვრებას. ჩართე ზარის შეტყობინებები, რომ პირველმა გაიგო, როცა ახალი კურთხევა გამოგიგზავნის ცა. უფრო ღრმა, ყოველი გაგების დამარცხებელი მშვიდობა შეავსოს შენი არსების ყოველი კუთხე.
ანგელოს და ნათელმა გაანათოს შენი გზის ყოველი ნაბიჯი და ღვთიურმა სიყვარულმა შეგინარჩუნოს ყველა მომენტში, შენ ხარ დაცული, ხელმძღვანელობილი და დაცული. ენდე, მომდევნო ზეციურ გზავნილამდე დაე ანგელოზებმა განაგრძონ შენი კურთხევა მშვიდობით, სიყვარულით და უსასრულო მადლით.